ეს გუზელას დაბადების დღეა, იმიტომ შევიყრიბეთ და ყველა ცალ-ცალკე გადავიღებთ ვიდეოს და მიულოცავთ ბუზელას დაბადების დღეს და შემდეგ ბუზელას ვანახებთ. კი ბატონო. კაი, ეხლა მე წავალ იქ დაუჯდები და პირველი დაიწყებ შენ. თითო წუთი მოხვალ, სადაც დაუჯდები იქ მოხვალ. ბუზა, გილოცავ დაბადების დღეს. ღმერთმა დაგლაცოს დაგიფაროს. ბევრი ფული ქონდეს, წარმატებული ბიჭი იყავე და შენი ოცნებები აგიხდეს. სად ფიქრობ, სად ხედავ ბუზალას მომავალს, სად იქნება? ბაიერნ მუნხენში. აი, მადლობა, წავიდე, შემდეგი გამოუშვა. აბა, მიულოცე. ბუზა, გილოცავ დაბადების დღეს, ჯანმრთელი და ბედნიერი ყოფილიყავი შენს ოჯახთან ერთად და გისურვებ შენ ფეხბურთის კარიერაში ყველაფერ წარმატებას. სად ხედავ ბუზალა შენი აზრით, სად ითამაშებს? ბაიერნში. ბაიერნი? ეს მეორე, გაბრიელმაც იგივე თქვა. კაი, შემდეგი გამოუშვა. აბა მიულოცე ბუზალას. ბუზალ გილოცავ დაბადების დღეს, რაღაც დაესწარი და სულ უფალი გფარავდეს და ბედნიერი იყავი შენ ოჯახთან ერთად და რაც სურვილები გაქვს, აქ სრულებოდეს. ყველაფერი. სად ხედავ ბუზალა, სად ითამაშებს მომავალში? აა, ბაიერნში. ბაიერნში მესამე კაცმა თქვი უკვე. კაი, გამოვიდი შემდეგ. აბა მიულოცე ჯერ. ბუზა, გილოცავ დაბადების დღეს. იყავი ბედნიერი შენ ოჯახთან ერთად და ყოველთვის მიაღწიე იმ მიზნებს? მიზნებს, რაც შენ გინდა. კი ბატონო, ეხლა მითხარი სად ხედავ ბუზალა, სად ითამაშებს? ბაიერნში. მართლა მოილაყვარე, ეგ მეოთხე კაცმა თქვა უკვე. და იქნება ძალიან წარმატებული. შეგენაცვალე, გამოვუშვი შემდეგი კაცი. ადუ, მიულოცე ბუზალას. ბუზალ გილოცავ, მრავალ დაეწარი ჩემ ოჯახთან ერთად. რაც გინდა ის გამختارიყავი, მაგალითად თუ გინდა რომ სპორტსმენი იყო, საუკეთესო სპორტსმენი ყოფილიყავი. რასაც დღეს მოკიდებს, კარგად გამოსვლოდეს, არა? მართალი ხარ ჩემო. სად ხედავ? სად ითამაშებს? ჩემი აზრით თავისაყვარელ გუნდში ბაიერნში. მართლა რა ყველა მე ვთქვით, ყოჩა. აი ეს არის ძმობა. კაი, გამოვუშვი შემდეგი. ყველა მიულოცე ბუზალას. ბუზა გილოცავ დაბადების დღეს. სულ წარმატებული ყოფილიყავი და სულ ჯანმრთელად ყოფილიყავი შენ ოჯახთან ერთად და რავი მიუნხენში და ბაიერნში ყოფილიყავი სულ. აა, უნდა შეკითხოდი სად ხედავ მეთქი. სად ითამაშებს? ბაიერნში ოლისესთან ერთად. შეგენაცვალე. კაი, გამოვუშვი შემდეგი. მოვიდა გიჟი. მიულოცე ჯერ. ბუზა გილოცავ დაბადების დღეს, ღმერთმა მრავალად დაგაცვლა შენ ოჯახთან ერთად და ასეთ კარგ აქეთ ილაპარაკე. ასეთ კარგ ადგილებზე ერთად ყოფილიყავით მრავალ. შეგენაცვალე. სად ხედავ ბუზალას მომავალში, სად ითამაშებს? ბაიერნში. ბაიერნში შენც? ყოჩა. კაი, შემდეგი გამოვუშვი. ესე იგი, როგორც ხედავთ, მეგობრებო, უმეტესობა კი არა, ვინც მოვიდა, ყველამ ბაიერნი თქვა, თო. წავალ. აბა მიულოცე ძმა. გილოცავ ბუზა დაბადების დღეს, დაესწარი მრავლად, ბედნიერი შენ ოჯახთან ერთად და შენ საყვარელ ადამიანებთან არასდროს არ უკლებოდეს ხვავი ბარაქა და ყოველთვის იყავი ის, ვინც უნდა იყო და ყოველთვის იყავი შენი საუკეთესო ფორმის პიკში. შეგენაცვალე, სად ხედავ, სად ითამაშებს? ბაიერნში. შეგენაცვალე. კაი, შემდეგი გამოვუშვი. ელიას მოусუნო, ჯერ მიულოცე, აბა. ბუზა, გილოცავ დაბადების დღეს, ისეთი ბიჭი ყოფილიყავი, როგორც შენ გინდა, წესიერი, კაი და გეთამაშოს მიუნხენის ბაიერნში. <laughs> მიუნხენის ბაიერნში ითამაშებს? კაი, შეგენაცვალე. ოლისე მოსაგონი. შემდეგი. მიულოცე აბა შენ საყვარელ ძმაკაცს. ბუზალ გილოცავ, წარმატებული ყოფილიყავი შენს ოჯახთან ერთად, ღმერთი გფარავდეს და რა ვიცი, ყველაფერს წარმატებულს უსურვებ, თავისი ოცნებები ასრულებოდეს და წარმატებული ფეხბურთელი გაზრდილიყო და რა, ყველაფერს კარგს უსურვებ. შეგენაცვალე. სად ხედავ, სად ითამაშებს? რავი, ეხა ამჟამად ბაიერნი მოწონს და მეც ასე მგონია რომ ავხდება თავისებურად. <laughs> მოვარტყი, ყველამ ბაიერნი თქვით ვინც მოხვედით. ყველამ. კაი, შემდეგი. აბა ნატრო მოვიდა. მიულოცე ჯერ. გულოცავ ლუკა ბუზალაძის დაბადების დღეს, მრავალ დაესწროს ჯანმრთელი, ბედნიერი თავის ოჯახთან ერთად, რაც ჩაესრულოს ყოველთვის ის აესრულებინოს და რაც მთავარია გამოვიდეს ყველა ცნობილი და კარგი ფეხბურთელი. გენაცვალე, სად ხედავ, სად ითამაშებს? სასურველია თავის საყვარელ გუნდში, ბაიერნში. ბაიერნში? გენაცვალე. ყოჩა. შემდეგი. აბა მოვიდა ჩვენი ძმა. მიულოცე ჯერ. გილოცავ ბუზალ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი, აგსრულებოდეს ყველაფერი რაც გულში გაქვს და წარმატებული ფეხბურთელი გამოსულიყავ. სად ხედავ, სად ხედავ, სად ხედავ, სად ითამაშებს? სადაც გაუხარდება, ანუ რაც ბაიერნში უნდა თვითონ. ბაიერნში ითამაშებს. შეგენაცვალე. კაი, შემდეგი თქო. ბომბარდირი. ვაჩე, აბა მეულოცე ბუზალას. ბუზალ გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარე შენ ოჯახთან ერთად და ღმერთმა დიდი ხანი გაცოცხლოს. და კიდე ჩვენ ესე ვიყოთ, რავი, აი 100 წლის შემდეგ და სულ მეგობრები დავრჩეთ. სად ხედავ ბუზალას, რომელ გუნდში, კლუბში? ბაიერნში. <laughs> საუ, ჯიგარიშა. შემდეგი. აბა, მეულოცე ბუზალას. ბუზალ გილოცავ დაბადების დღეს, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ და წარმატებები ყველაფერში. გენაცვალეთ. სად ხედავ მომავალში? მიუნხენის ბაიერნში. <laughs> ვაჩა, მოაცა. ყველა ბაიერნი ტყობს, რომ რა მოილაპარაკეთ თუ რანაირად. კაი, გამოუშვი მეტი შემდეგი. ამოვიდა ჩვენი დაცვა. ოპა, მეულოცე დაბადების დღე. ბუზალ გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარე შენ ოჯახთან ერთად, შენ ყველა ოცნება აქ სრულდებოდეს და რაც შენ გინდა ყველაფერი გამოგსრულდეს. გენაცვალე, სად ხედავ, სად ითამაშებს? ბაიერნში, რა აუ, შენ გენაცვალე, ყველა მეგრო თქვა ბიჭო. გამოვუშვი შემდეგი. ჩვენი უმაგრესი კაცი მოვიდა. აბა მეულოცე ბუზალას. ბუზალ გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარე შენს ოჯახთან ერთად. სად ხედავ, სად ითამაშებს? ბუზალა ბაიერნში. ბიჭო, ვაჩა, ბრავო, მადლობა. შემდეგი. აბა ჩვენი ჯიგარი მოვიდა. მეულოცე ჯერ, აბა. ბუზალ გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარე. სად ითამაშებს, როგორ ფიქრობ? ბაიერნში. შენ გენაცვალე, ვაჩა. კაი, შემდეგი. მეულოცე ჩვენ ძმასა. ბუზალ გილოცავ დაბადების დღეს, დაესწარე მრავალს, კიდევ დაბადების დღე გადაგიხადო შენს ოჯახთან ერთად, შენს მომავალ კლუბთანაც, შენ მომავალ კლუბთანაც და ჯანმრთელი ყოფილიყავ. სად ითამაშებს, სად ხედავ? ბაიერნში. ოპა. მიუნხენის ბაიერნში. ყველა მეთქი, ყოჩა, ყოჩა. დავიწყებ იქიდან, რომ ძალიან მაგათ მიყვარხარ და ძალიან მაგათ გაფასებ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგარი ფეხბურთელი იქნები. ჩვენ აქ გავაკეთეთ ესეთი რაღაც. ყველამ სათითაოდ მოგილოცა და შენ ამ ვიდეოს ნახავ. მერე შეინახე და შენთვის ქონდეს. ეხლა რა მინდა რომ გითხრა. ყველა ვინც მოვიდა, ჩვენ არ მოგვილაპარაკია ჩათვალე. ყველამ, ვისაც კითხვა დაუსვი, სად ხედავ ბუზალა, სად ითამაშებს, ყველამ აბა რა იტყოდა შენ მიერ? ბაიერნი. ბაიერნი თქო ყველა. მართლა გეუბნები, კაცურად გეუბნები, არ მოგვილაპარაკია. უბრალოდ ყველამ ერთხმად ესე თქვა. შენ რას იტყვი, რას დაამატებ? გარდა იმისა, რომ მადლობას გადაუხდი ბიჭებს. რავი რა უნდა დავამატო. ყველა მიყვარს ძალიან. ძალიან თქვენ ძალიან მიყვართ, საბაჩო მასწავლებელი ძალიან მიყვარს. აუ ისეთ დასამატებელი არაფერი არა მაქვს, იმიტომ რომ გახარებული ხარ. ხო რა. შენ მაქსიმუმს ხო გააკეთებ, ჩემო ძმა? წარმატებები. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე შენი თვე ამაყებ. ისედაც ხო ამაყობ, მაგრამ სულ მალე ორ-სამ წელიწადში უფრო მაღალი დონის ფეხბურთელი რო გახდები, სხვანაირად ვიამაყებ. წარმატებას გისურვებ. მადლობა დიდი. აბა აბა ჩვენი ტრენერიც მოვიდა, ჩვენი საყვარელი ბაჩო მოგესალმებით. მეულოცე აბა, ჩემმა გუნდმა მეულოცეთ, თავიდან ეხა ეგ ეტყვი რა მოხდა? არ მოგვილაპარაკია ძმაო. კი. საერთოდ ერთ სიტყვა არ მოგვილაპარაკია და ყველამ აი ესე რანდომად და შემთხვევით რო დავუსვი კითხვა სად ხედავ ბუზალას, ყველამ თქვა ბაიერნი. <laughs> გეუბნება ჩავაწყეთ. აი გისმენთ აბა. მიულოცავ ჩვენს უსაყვარლეს ადამიანს, უსაყვარლეს გუნდის წევრს ლუკა ბუზალაძეს თავის დღეს, დაბადების დღეს, იუბილეს ვუსურვებ ჯანმრთელობას, სიყვარულს, სიხარულს, უფლის სიყვარულს პირველ რიგში, უფლის მოშიშობას და იყოს ადამიანი, რომელიც გაიზრდება კეთილი და კეთილშობილი. მერეა დანარჩენი თავისთავად, რაც თვითონ აქვს ჩაფიქრებული ფეხბურთის კარიერა როგორც უნდა, ისე წარიმართოს თავისი თავი, არ არის ზარმაცი, არის უყვარს ძალიან ფეხბურთი და თუ ესე გააგრძელებს, თავისთავად მიაღწევს სადაც უნდა რომ ითამაშოს. ეხლა მე ესე ვერ ვიტყვი, ეს ბავშვები სად ხედავენ, იმიტომ ხედავენ, რომ ის ეხლა იცის რომ გულშემატკივრობს ბაიერნს და მაგიტო და ეხლა მე სად ვხედავ, ჩემი დიდი სურვილი იქნება, რომ ღმერთმა ქნას სადაც თვითონ უნდა იქ ითამაშოს ბაიერნში, ეხლა ტოპ კლასის გუნდია და დღეს ვიხედებით, რომ მეოთხედფინალშია გასული ჩემპიონთა ლიგის და ყოველთვის წარმატები. ხო, მაგრამ შენ როგორც მწვრთნელი შენი თვალით რას ხედავ? ჩემი თვალით ეხლა ეგრე ვერ იტყვი მწვრთნელი როგორც მწვრთნელი. კაი, მაშინ სად უსურვებ? სად უსურვებ და თვითონ სადაც ბაიერნში უნდა და ბაიერნში ღმერთმა ქნას რომ ბაიერნში გვათამაშოს, მაგრამ პირველი ჯერ რაც არის, საერთოდ ჩვენი ის არის, რომ ტრამპლინად კარგ სერიოზულ ქართულ კლუბში მოხვედრილიყოს ჯერ თავიდან რომ საქართველოს. საქართველოს ნაკრებში აუცილებლად მინდა რომ ითამაშოს და დაეხმაროს და ჩემი სურვილია რომ ტოპ 5, ტოპ 5 ჩემპიონატში რომელიმე გუნდში მოხვდეს რა. გეგენაცო. მადლობა. დაიხარე ჩემო ძმაო, გენაცვალე. ეხლა მოდი შენ მე მითხარი როგორ იმას და ეხლა შენც არა, მე ჩავწერე ჩემი თავი. ჩაწერე უკვე? ამასობაში ჩემი დროც მოვიდა და ბუზალ გილოცავ, მრავალს დაესწარი და არა მარტო ფეხბურთში, ყველაფერს, რასაც ხელს მოკიდებ, ყველაფერი რაც კეთილი წამოწყება გექნება და დარწმუნებული ვარ შენი ყველა წამოწყება კეთილი იქნება. აი როგორ მაგარ ფინალში გასულიყავი, იცი? საუკეთესოთა შორის საუკეთესო აი ესეთი მწვერვალები დაგეპყრობს და მიყვარხარ ძალიან მაგარად, მაგარი ბიჭი ხარ და რა ვიცი, გვეიმედებდი და შენი იმედი გვაქვს, რომ გვასახელებ. გვასახელებ სრულიად ჩვენს ქვეყანას, შენს გუნდს FC ისანს, რა თქმა უნდა შენ მშობლებს და იქნებით ამაყები იმით, რომ ჩვენი უსაყვარლესი ბუზალა ხარ და ჩვენი იმედი ხარ. წინ მწვერვალები უნდა დაიპყრო ჩემო ძმაო.